საკვდე სამინისტროში სპეციალური ბრიფინგი იწყება და ჩვენ ამ ბრიფინგს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Მინდა გუშინდელ მოვლენებთან დაკავშირებით წარმოგვიდგინოთ ვითარების სამსახველი ვიდეოგრაფიკული რგოლი. Როგორც მოგეხსენებათ, გუშინ დაგეგმილი იყო პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა ეროვნული ბიბლიოთეკის შენობიდან. Ვინაიდან ბიბლიოთეკის ცენტრალურ შესასვლელთან იყო ხალხის დიდი რაოდენობა, შესასვლელთან მობილიზებული იყო საპატრულო პოლიციის, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის, დედაქალაქის პოლიციის, მთავარი სამმართველოს მობილიზება. Ჩვენ მთავრობის და ჩვენ სამთავრობო დაცვის პოლიციის, ჩვენ სამთავრობო დაცვის სპეციალურ სამსახურს შევთავაზეთ ორი ალტერნატიული გზა. Შენობაში შესასვლელად ორი კორიდორი ორგანიზებული იყო ფურცელაძის ქუჩიდან, საიდანაც თავისუფლად შეეძლოთ მსურველებს შენობაში შესვლა. Ორივე კორიდორი, მეორე კორიდორი კი იყო ჯორჯაძის ქუჩის გავლით გუდიაშვილის ქუჩაზე მიმდებარე შესასვლელთან. Ჩვენი შეთავაზების მიუხედავად, რომ მათ ესარგებლად ალტერნატიული შესასვლელებით მათგან მივიღეთ პასუხად უარი. Პირველი შეხლა შემოხლა გამოიწვია მოქალაქე თენგიზ გუნავას შესვლამ ცენტრალური შესასვლელიდან. Მან არ ისარგებლა არც ერთი ჩვენს მიერ შეთავაზებული შესასვლელით. Აგრეთვე ქალაქის მერმა და მისმა თანხლება პირებმა არ ისარგებლეს ჩვენს მიერ შეთავაზებული შესასვლელით, რამაც გამოიწვია შეხლა შემოხლა. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება მთაწმინდა კრწანისის შესაძლო სამართველოში. Აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით დაკავებულია რამოდენიმე პირი, მიმდინარეობს გამოძიება. Ორი კორიდორი, ერთი იყო ჯორჯაძის ქუჩიდან, მეორე იყო ფურცელაძის ქუჩიდან. ჯორჯაძის ქუჩის გავლით გუდიაშვილის ქუჩიდან. Ორივე ადგილას ჰქონდა მობილიზებული სათანადო დაცული ჰქონდა ტერიტორია, რომ დაგვეცვა იქ შემცველი ხალხის უსაფრთხოება და მათყოფი ადამიანების უსაფრთხოება. Არც ერთი შესასვლელით არ ისარგებლეს აღნიშნულმა პირებმა, რამაც გამოიწვია დიდი შეხლა-შემოხლა.